გიორგი დავითა და 8 წლის სწავლობ პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა მუსიკა, ხატვა, ძერწვა და ფეხბურთის თამაში. სწავლობ ფალიაშვილის მუსიკალურში. მეორე კლასში და სწავლობ პიანინოს დაკვრას. მაქვს ძალიან კარგი მასწავლებელი მაია შავლიძე. ჩემთვის უფრო ადვილია მარჯვენა ხელი დაკვრა. ორი კონცერტი მქონდა და ფლეიტის და ფორტეპიანოს. მე ორივე ინსტრუმენტზე უკრავ, ფლეიტაზე და ფორტეპიანოზე. მე უფრო მომწონს ფლეიტა. მე რო ფლეიტაზე უკრავ, აკომპანიმენტს მიკრავს მასწავლებელი. მე სახლში მაქ ფლეიტაზე და პიანინო. გუნდზე დავდივარ და სიმღერა ძალიან მიყვარს. ჩემ საყვარელ სიმღერას ქვია ტოქსიკი და არის ინგლისური. ასევე მიყვარს ხატვა, მაგრამ გამოვედი იმიტომ რომ მასწავლებელი ცოდე იყო. თუ რაღაცე თან მომეწონა მე და ჩემ დედასაც ამბობდი. მე არ ვაპირებ ეს შესვლას, მაგრამ შეიძლება შევიდე. ხატვა დავიწყე 3 წლის ასაკში. ფანქრით ხატვა მომწონს, მაგრამ საღებავი უფრო მომწონს, იმიტომ რომ ლამაზად გამომდის საღებავი. ჩემი საყვარელი ფერებია წითელი და ყვითელი. ყველაზე ხშირად ხატვა ჩემ საყვარელ მომღერალს და ვიცი სამთიანი ბიჭის და ხატვა გველის დათვის. კიდევ ვიცი სავარძლის და ასე შემდეგ. ოჯახის წევრსაც ხატავ და ჩემი თავის ნამე ხატავს. ერთხელ დავხატა ჩემი საყვარელი ფილმიდან ჰარი პოტერიდან თვითონ ჰარი პოტერი. ჩემი ყველაზე საყვარელი ნახატი არის ჰარი პოტერის ნახატი. ძალიან კარგი გამომედა და გავს ჰარი პოტერი. ახლა მექნება სადაც 80 ნახატი. ჩემ ნახატებს იმიტომ ვინახავ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ძერწვა მე თვითონ ვისწავლე სერიო პერსონაჟს თვითონ. ხოლე არასოდეს არ გამომერძევს, მაგრამ ბევრ პერსონაჟებს კარკასი არ მაქვს და მაგიტო დედა ყურში ინახავს, მაგრამ ყურში ყველა ინგრევა. ბევრ შრომობდა, გულდასაწყვეტია რომ ინგრევა. YouTube-ს უყურებ და ჩემი ფანტაზიით ახლა მინდა ვიყო 18 წლის, იმიტომ რომ ვიქნები უფრო თავისუფალი და ცხოვრებას მე თვითონ კიდე დავდივარ ფეხბურთზე, მაგრამ ჩემი ყველაზე საყვარელი სპორტი რჩება ჩოგო. მე საყვარელი ფეხბურთელი არის რონალდო. ჩემი საყვარელი გუნდია ჩელსი. ერთხელ ვიყავი ბათუმის ახალ სტადიონზე ჩემ ამიდაშვილთან ერთად. ახლა მინდა ვიყო მაგარი ფეხბურთელი და ბათუმის სტადიონზე ვთამაშობ. სიამოვნებით ვთამაშებდი დაცვაში 80 ნომრით. ჩემი სკოლა მომწონს იმიტომ რომ მე მასწავლებლები კეთილები და კლასელების კეთილები. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება და საყვარელი მასწავლებელი მაია შავლიძე. რო გავიზრდები მინდა გამოვიდე კოსმონავტი. იმიტომ რომ მინდა გალაქტიკები ვნახო და ბევრი რაღაც. სახლში ვცხოვრობ მე, ჩემი ძაღლი მაქსი, დეი და ბებია და დედა. მამა ჩემი გემზე, მამა არის გემის კაპიტანი. ჩემი მამა არის კეთილი, თბილი ადამიანი. და მას ახლა გემზეა და ძალიან მენატრება. დედა არის კეთილი, ლამაზი, კაი, კეთილი, გულთბილი. ჩემი დედა არის ძალიან კარგი, ყვარს სახლის დაალაგება და გემრიელი საჭმელების გაკეთება. ჩემი საყვარელი საჭმელია პილმენი. მიზლაუზა შემიძლია შევჭამო ძალითი პილმენი. ვარ კეთილი, მეგობრული ადამიანები მინდა გავიცნო. ბევრი მეგობარი მყავს. მე ვარ დედის ერთადერთი შვილი და კიდე მინდა მყავდეს და ამ ძმა. ნუ სულ ერთია უკვე ჩემთვის ერთი, მაინც უკვე. კითხვა არც ისე მიყვარს, მაგრამ ჩემი საყვარელი წიგნია მანდიკენი. წიგნი არის ორ დაზე, რომლებმაც გაიცნეს ერთი ბიჭი აბა. ძალიან საინტერესო წიგნია და ყველას გერჩევ წაიკითხო. ასევე მიყვარს ფილმები და ჩემი საყვარელი ფილმია ჰარი პოტერი. მე მინდა რომ ვიყო ჰარი პოტერი. სახში მაქვს ჯადოსნური ჯოხი, ასევე შევი, მაგრამ შედეგი არაა. სამოგზაუროდ სიამოვნები წავიდოდი ამერიკაში. ბევრი ფული რომ მქონდეს ვიყიდი ბევრ სათამაშოს. სხვა ბავშვებსაც უყიდი. კიდე ვიყიდი ერთ ვილას. მე მოვიყვანდი ცოლს და ვიცხოვრობდი ბედნიერად. კინო მონაწილემ დამიტოვა ესეც შეკითხვა. ვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე ალბათ კოსმოსში გავფრინდებოდი დედასთან ერთად. შემდეგ ვარსოდოვებ ესეც შეკითხვას. წერალი რომ იყოს რაზე დაწერდა, და რომ წერალი ვიყო, დავწერდი იმაზე, რომ ორი ძმა აღმოჩნდა თავგადასავლებში. ერთი ძმა იქნებოდი მე და მეორე იქნებოდა
რაღაცა ჩვენ ტოვ ბავშვებს უსურვებთ იყვნენ მეგობრულები, ჭკვიანები და კეთილი. საქართველო მიყვარს იმიტომ რომ ძალიან კაი ქვეყანაა და არავის არ უშლის ხელს. თუ მოგეტანა ჩემი ვიდეო გამოიწერეთ შეული თაობის არხი.